მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მინდა მოგიყვეთ სერიალში მექალთანე სასახლიდან მიმდინარე მოვლენების შესახებ. სანამ ვიდეოზე გადავალთ, თხოვნა გამოიწეროთ არხი და მოიწონოთ ვიდეო. როგორც ბოლო სერიებში ვიხილეთ, სერიალში მოულოდნელად ვითარდება სიტუაცია. ბოლო სერია ძალიან დაძაბული იყო. ფერიც ესროლეს. აბიდინი დედისგან გაიგებს ამის შესახებ. მიუხედავად ყველაფრისა, ის გარბის ფერიდის გადასარჩენად. მიუსწრებს კიდეც. ფერიდს გადაიყვანენ საავადმყოფოში, საკმაოდ რთული ჭრილობით. თუმცა ის სეირანის დახმარებით გამოჯამრთელდება. სეირანის ორსულობაც კარგად წარიმართება. აბიდინი ნელ-ნელა მიხვდება, რომ დედამისი მისით ნაკლებად არის დაინტერესებული. ის ცდილობს მისი დახმარებით სამაგიერო გადაუხადოს ქორხანების ოჯახს. როცა აბიდინი ამას გააცნობიერებს, ის დარჩება ქორხანების ოჯახიდან ძლიერი ზურგის გარეშე. ის დაკარგავს ძალას და ქორხანები კვლავ გაძლიერდებიან. რაც შეეხება სეირანს, ბევრი სხვადასხვა წყარო აღნიშნავს, რომ ის ბიჭს გააჩენს და სრულიად ჯამრთელი იქნება. ხოლო მისი ამჟამინდელი მდგომარეობა არ შეესაბამება სიმართლეს. ამ ყველაფრის უკან დიდი ალბათობით აბიდინის დედა დგას, რადგან მას არ სურს ფერიდს მემკვიდრე ჰყავდეს. ამ გზით ის ცდილობს აბიდინი იყოს ქორხანების ოჯახის სრულფასოვანი მემკვიდრე. მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. მომავალ შეხვედრამდე.